ტექნოლოგიებსა, ნახოთ საინტერესო მიმართულებები, ნახოთ კომპანიების ტრანსფორმაცია ტექნოლოგიურ მიმართულებით და საინტერესო სტუმრებსაც გაცნობთ ხოლმე ამ პერიოდის განმავლობაში. გუშინ ჩვენ ძალიან საინტერესო სტუმარი ვქონდა, ანუ ბერძე იყო ჩვენი სტუმარი, რომელიც ქვესაუბრებოდა software development-ის მიმართულებაზე ორიენტოლოჯიკში, თუ რა პროექტები განახორციელეს ამ პერიოდის განმავლობაში და მე მინდა რომ ეს თემა დღეს კიდევ უფრო მეტად ჩავახმაროთ. ამიტომ მე დღეს სტუდიაში მოვიწვიე სტუმრა, თავის საკუთარ სახლიდან გვერდება გიგა შუბიძე, რომელიც არის ორიენტოლოჯიკის პროექტების მართვისა და ბიზნეს ანალიტიკის დეპარტამენტის დირექტორი. გიგა, გამარჯობა. გამარჯობა თორნიკე, მოგესალმებით. ძალიან მიხარია, რომ დღეს ჩვენ ეს შეხვედრა შედგა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს მინდა ერთად რომ ვისაუბროთ. ჩვენს მაყურებელს მინდა შევახსენოთ, რომ თქვა შეგიძლიათ შეკითხვები დაგვისვათ, კომენტარების სახით დაწერეთ თქვენი მოსაზრება ან შეკითხვა. ჩვენ ამ შეკითხვას სწრაფად გიპასუხებთ და ოპერატიულად გიპასუხებთ. გიგა, პირველი რაც მინდა დავიწყო, სულ რაღაც 4 წლის ხდება ზოგადად software development-ის მიმართულება ორიენტოლოჯიკში და ამ პერიოდის განმავლობაში ძალიან ბევრი პროექტი მოასწარეთ. ყველაზე გამორჩეული ჩემი აზრით, რომელმაც მთელი საქართველო მოიცვა და ყველა ოჯახში შევიდა თითქმის, იმიტომ თითქმის ყველა ოჯახს დავს სკოლის მოსწავლე ან მასწავლებელი, ანუ მე ვფიქრობ, რომ საქართველოში ძალიან ცოტა ოჯახი დარჩა, რომელსაც არ ყავს შვილი სკოლის მოსწავლე, ან მისი ოჯახის წევრი ამუშავებს სკოლაში, ან რაღაცა სკოლასთან არ იყოს დაკავშირებული. მე მინდა ელექტრონული ჟურნალის შესახებ ვისაუბროთ პირველ რიგში. რა არის ეს ელექტრონული ჟურნალი და რა გააკეთა ორიენტოლოჯიკმა ამ ელექტრონული ჟურნალისთვის? მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა, ანუ ჩვენთვის სამაყო პროექტია ეს, იმიტომ რომ ყველაზე მასშტაბური იყო რა პრინციპში, რაც ჩვენ გავაკეთეთ ამ პერიოდში. და რაღაც ლოგიკური მარი შენ წინა სტუმრებთ, ახო დიტო ყავდათ ბერიძე, ემისის ხელმძღვანელი, ვანო ყავდათ გუშინ ჩვენი გუნდიდან ხო software development-ის დირექტორი და აგერებ ხო მეც საშუალება ამ პროექტზე ვიყავ. ანუ რეალურად ეს არის ელექტრონული ჟურნალი, ანუ მასშტაბური რატოა, იმიტომ რომ ეს არის ბევრი აპლიკაცია ერთში, ანუ ვებ აპლიკაცია არის iOS-ისთვის, Android-ისთვის აპლიკაციები თავის ადმინისტრირების სამართავი პანელით და ინტეგრირებული თვითონ განათლების სამინისტროს შიდა საქმის წარმოების სისტემასთან და აქვს დომა, აქვს ყველა პედაგოგს, სკოლის თანამშრომლებს, ანუ ვინც პედაგოგიურ მოღვაწეობას ეწევა საჯარო სკოლებში, საქართველოს მასშტაბით, მასშტაბით რა, აი წარმოიდგინეთ, მასშტაბი რა წარმოიდგინეთ, ეს არის 600,000 მოსწავლე, 70,000 პედაგოგი და კიდე ამ ყველა ამ მოსწავლების მშობლები. კი, ეხლა რეალურად მოდით ესე ვთქვათ, ეს საგანმანათლებლო პროექტი არ არის, არამედ უფრო განათლების ადმინისტრირების პროექტია, ხო? ანუ ეს არის ერთი მხრივ კალენდარი გაკვეთილების, მეორე მხრივ ცოდნის შეფასების კომპონენტები, უფრო ცოდნის შეფასების აღრიცხვის რა, ანუ გასცეს დავალებები ერთი მხრივ და მეორე მხრივ დაწეროს შეფასებები სხვადასხვა ტიპის და რაც სიახლე ამ ელექტრონულ სივრცეში დაწერონ პედაგოგებმა განმავითარებელი შეფასებები თორეკი, ანუ რაღაც თემას რო დაფარავს პედაგოგი, თქვათ ისტორიისა მეოთხე კლასში, ვალდებულია თითოეულ მოსწავლეს დაუწეროს პროგრესივ შეფასება, ანუ პროგრესი, რა პროგრესი განიცადა სხვადასხვა კრიტერიუმებით და ეს შეფასება ისერად უჩანს შობეს რა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ჩემი აზრით რა, ძალიან პროგრესული რაღაც დანერგა განათლების სამინისტრო, იმიტომ რომ ნიშანზე მნიშვნელოვანი, ანუ ნიშანი არის მაინც სკალირება მოსწავლეების, ხო, ანუ ერთი შევადაროთ მეორეს, პროგრესი არის ამ მოსწავლის თავის ისტორიულ შედეგებთან შედარება და რაც უფრო მნიშვნელოვანია შობლებისთვის რა. ან მე როგორც შობელს არ მაინტერესებს ჩემი შვილის ხვაზე მეტად კონკრეტულად ამ საგანში უკეთესი წარმატება ქონდა თუ არა, ჩემ მაინტერესებს ანუ რა პროგრესს განიცდი ის რა, რომ რეალურად შევაფასო როგორც სკოლა, ისე ჩემი შვილის შრომა და ჩემი კონტრიბუცია მის აღწაში და მოკლედ აი ეს პროგრამული უზრუნველყოფა არის დანერგილი, მოუსწრო ამ კორონას, რომ ამდენ დისტანციაზე. კი ბატონო, და თან ეს იმედი მაქვს რა არის ესეთი ჯერადი პროექტი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იდეა არის დარჩენილი სარეალიზაციო მომავლისთვის რა. წელსაც იმედი გვაქვს
გაფართოვდება ეს პროექტი რა. რამდენი ჩვენ მუშაობთ ამ პროექტზე? ეს ესე იგი დავიწყეთ შარშან ივნისში. მუშაობა ინტენსიური, ძალიან დიდი გუნდით ვიყავით ჩართული და დავასრულეთ დეკემბერში. და მე როგორც ვიცით, დღეს ეს გაეშვა და ძალიან წარმატებით მუშაობს. კი ბატონო. და მეორე პროექტი, რომელიც ამასთან ერთად მიმდინარეობდა, ეს იყო მანდატურების პროექტი, როგორც ჩემთვის ცნობილია, რას მოიცავდა ეს პროექტი და რა იყო ის, რაც თქვენ განავითარეთ. იმედია რომ ხმა ახლა უკვე ისმის, ხმის თემა გასწორდა. ჩვენ ამას გავიგებთ მხოლოდ მაშინ, თუ ჩვენ მოგწერს ჩვენი მაყურებელი გამოხდება თუ არა ხმის პრობლემა. შეიძლება ჩემი. იმიტომ რომ რაღაც მწვანეთ მინთებს მეტი მაქვს რომ. არის მის ხმა რალიო. ისევ თუ ნახარ ვიცი, კი ისმის ახლა. ისმის, მადლობა. დიდი მადლობა ხელისუფლებას აქტიურად მოგწერა. კიკა, მოდი გავაგრძელოთ, გასწორდაო ყველა გწერს. მოდი გავაგრძელოთ იმ თემით, რაც ეხებოდა ინფრასტრუქტურის მართვის პროექტს. და ამაზე ვისაუბროთ, რატო იყო საჭირო აი აქ შევწყვეტ ჩვენი დიალოგი. ხო, საჭიროება მოითხოვა სწორად, ანუ მე დაახლოებით ანუ განათლების სფეროში ვმუშაობ ძალიან დიდი ხანია ჩემი წინაწარსულში და ვაკვირდები აი მართლა რამდენი თანხა იხარჯება ფიზიკური ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციაზე საერთოდ განათლების სფეროში და და მათ შორის აი Millennium Challenge-ის Millennium კორპორაციის თანხები და განაპირობა რა ამ რო ჩვენ უნდა სწორად ერთი ხრივ სწორად ვისწავლოთ აღვრიცხოთ ანუ რა ინფრასტრუქტურულ პროექტებს ვაკეთებთ ან მარტივად რო ვთქვა ერთ ოთახს რამდენ ჯერ შეიძლება ჩაუტარდეს რემონტი და ეს ვიცოდეთ რა, როდესაც აი კონკრეტულად აი რომელიღაც სკოლის ფიზიკის ლაბორატორია. დიახ, ჩვენ საუბრობთ იმის შესახებ. თუ როგორი მნიშვნელოვანი იყო ეს ინფრასტრუქტურული პროექტების სოფტის გაკეთება, რადგანაც აღრიცხვენ ისე თუ რა გაკეთეთ და რა არ გაკეთეთ და ეს ერთ მთავარ თემას წარმოადგენდა. კი ბატონო, მე მაქვს წინადადება რომ მოდი სხვა პროექტზე ვისაუბროთ, რომ როგორც ხედავ ტექნოლოგიებს არ მოსწონს ეს. ხო, იდეაში ძალიან ბევრი პროექტი გვაქვს და დროში ჩავედი. შემდეგი რაც მინდა გესაუბრო არის Sales CRM-ის პროექტზე, რომელიც ციფრული ქარტების არქივის განვითარების პროექტია. რატომ გაწყვეტეთ შეგადეთ ეს პროექტი განგახორციელებინას? Okay, Sales CRM არის ჩვენი გაკეთებული პროექტი, ანუ გაყიდვების CRM სისტემაა, ან ეს არის უკვე ფინანსური ტექნოლოგიების სფეროდან, კონკრეტულად ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი ერთ-ერთი კლიენტისთვის, Liberty Bank-ისთვის გაკეთებული პროექტი, რაც არის მათი გაყიდვების ციფრული არხების პლატფორმა, რა. მოგეხსენებათ რომ ეხა ძალიან აქტუალური დადგა ზოგადად ციფრული არხების განვითარება და ფინანსური სექტორი ალბათ ყველაზე მეტად განვითარებული რა ელექტრონული სერვისებით საქართველოში დიდი ხანია ამაზე შრომობდა და დიდი კონკურენცია არის ბანკებს შორის და გულისხმობს ესეთ რაღაცას რომ რადგანაც კონკურენცია ჯანსაღი ძალიან დიდია ბანკებს სჭირდებათ მოქნილი არხები რათა ერთმანეთთან კონკურენციაში მოიზიდონ ახალი კლიენტები, გაყიდონ ახალი პროდუქტები. ბანკთან მისვლა და ეს ტრადიციული ურთიერთობები ხელშეკრულების გაფორმება არის ნელი პროცესი, ხო? ყველა ყოფილვართ ბანკში ან კრედიტი აგვიღი ანგარიში გაგვხსნია და ასე შემდეგ. და ამ დროს ესეთი პლატფორმები რაც ჩვენ შევქმენით, ხო, ანუ ჩვენი ამ მნიშვნელოვანი კლიენტისთვის ეს არის რამოდენიმე წუთში იდეაში კლიენტი დარეგისტრირდეს ბანკ ადამიანი დარეგისტრირდეს ბანკის კლიენტად. იყიდოს საკრედიტო ბარათი, იყიდოს დაზღვევა, იყიდოს განვადებით გამოიტანოს რომელიმე e-commerce პორტალიდან ტელეფონი მაგალითად და ასე შემდეგ. და ეს ამ პლატფორმის არსებობა ვთქვათ, ხო, ეს არის ელექტრონული ბიზნეს პროცესები ჩაშენებული თავსებადი რაღაც ეროვნული ბანკის რეგულაციებთან. აძლევს საშუალებას, რომ სულ ახალი
ახალი საბანკო პროდუქტები უკვე ონლაინ დაამატოს რა, ნუ შესაბამისი დეველოპმენტის საფუძველზე. ეხა საკმაოდ ფართო ნომენკლატურა უკვე პროდუქტების დანერგილი Liberty Bank-ში, რაც ჩვენ გვიხარია, იმიტომ რომ მათი რომ არა იდეაში მათი ეს სურვილი რა რო გახდნენ ლიდერები ხო ამ მიმართულების ჩვენც წარმოგვეცემო და საშუალება რომ ესეთი პროდუქტები შეგვექვნა თან ამ პერიოდის განმავლობაში თქვენ ძალიან ბევრი იმუშავოთ ბანკების მიმართულებით, ზოგადად ვიდეო კოლ-ცენტრის გადაწყვეტილებებს, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ამ კრიზისის სიტუაციაში. დღეს, როდესაც პერსონალურად ვერ ხდება საბანკო სერვისების მიღება, დისტანციური ბანკინგის სფერო ვითარდება, ესე როგორც ჩანდაცვის სფერო და ვიდეო კოლ-ცენტრის გადაწყვეტილებები ხდება აქტუალური. ამ მიმართულებით მუშაობთ მე რამდენადაც ვიცი. კი ბატონო, ესეც ერთ-ერთი ის პროექტი არის და უკვე პრინციპში ჩვენი პროდუქტიც ამ მიმართულების, რომელიც ფაქტიურად რაღაცნაირად წინასწარმეტყველებასავით გამოვიდა, რომ ესეთი დისტანციური პროექტები იქნებოდა ძალიან საჭირო რა. და დანერგილიან ისევ და ისევ ჯერჯერობით მხოლოდ Liberty Bank-ში და გულისხმობს ეგეთ რამეს, რომ call center-ის ოპერატორები, რომელიც ყველა დიდი ინსტიტუციას რა, მით უმეტეს ხა ბანკებს ყავთ სერვისზე, რომ ონლაინ მოემსახურონ კლიენტებს, ეს ადამიანები მანამდე გასცემდნენ მხოლოდ ზოგად ინფორმაციას, მაგალითად ბანკომატების ადგილმდებარეობა, ან აქტიური ოპერაციები დიდი დაეხმარა რებოდნენ, რომ აი ბარათის დაბლოკვაში დახმარებოდნენ, დაკარგული ბარათის დაბლოკვაში და ასე შემდეგ. ძირითადად ხდებოდა ხოლმე ბეკ ოფისებში გადამისამართება კლიენტის, რომ ეკავდნენ ისეთ ფინანსურ პრობლემებზე და ამ ჩვენმა ერთობლივმა პროდუქტმა, ანუ ამ პროექტმა ერთობლივმა, მისცა საშუალება რომ ოპერატორს უკვე სატელეფონო სესიის დროს გაუჩნდა ინსტრუმენტები, რომ რაღაც აქტიური ოპერაციებითაც დაეხმაროს. მაგალითად, ამონაწერი მისცეს კლიენტს სატელეფონო ზარისას. ამას შეიძლება თავისი იდენტიფიკაცია, ან დავწმუნდეთ, რომ ტელეფონის მეორე მხარეს არის ნამდვილად ის ადამიანი, ვინც გვირეკავს და არა. განსაკუთრებით პერსონალურ საბანკო მომსახურების დროს ეს პროდუქტი უფრო მეტად გაუადვილებს ბანკირებს მომსახურების პროცესს, ისინი უშუალოდ ფიზიკურად ხშირად ხვდებოდნენ თამიან კლიენტებს და ახლა უკვე ვიდეოს არის საშუალებით, ვიდეო კოლ-ცენტრის საშუალებით ამას დაადგენთ. ეს ფიქრობ, რომ ძალიან ბევრ მოწინავე ქვეყანაში და არ არის ევროპას გულისხმობ. აი მე პრინციპში გეთახმები, კი, ანუ ეცეთი იმდენად ინტეგრირებული სისტემა და იმდენად უკვე ამარტივებს Liberty Bank-ისთვის დამატებითი სერვისების დასტურტვას. მაგალითად, ამ კრიზისულ სიტუაციაში ამ სისტემა მისცა საშუალება, რომ სიტყვაზე, ანუ აი ორ სამუშაო დღეში უკვე ტელეფონზე რაღაც ღილაკების დაწოლით ადამიანებს მიეღოთ ხოლმე თავიანთი ნაშთის შესახებ ინფორმაცია, ანუ იმდენად ავტომატიზებული გახდა. ანუ რეკავთ კოლცენტში რაღაც ღილაკს აწვევით და SMS-ით მოგდის თქვენი ნაშთი და სხვა არეშე ძაფული პროდუქტი. ბანკის თემა რო გავაგრძელოთ, მე მინდა ხაზი გაუსვა პროექტებს, რომელსაც თქვენ აკეთებთ ხოლმე ჩვენს დიდ ამერიკელ პარტნიორებთან ერთად. ორიენტალში უკვე ძალიან ბევრი წელი ამუშავებ Cisco-სთან და კლიენტების მხარდაჭერის სისტემას Cisco's Contact Center-თან ერთად საკავშირო პროექტები განახორციელეთ. რომელი იყო ეს პროდუქტ პროექტი და რა გამოწვევა იყო ამის უკან? კი, ანუ თვითონ ეს პროდუქტი, რასაც აი call center-ების ავტომატიზაციას ვეძახით, კარგია რომ შემახსენეთ, რომ ეს არის ზუსტად ეს პროდუქტები არის Cisco's call center-თან ინტეგრირებული. ანუ კომპანიები, რომლებიც პლატფორმად იყენებდნენ Cisco's გადაწყვეტილებებს ტელეფონიაში, მათ გაუჩნდათ საშუალება, რომ უფრო მეტი შინაარსობრივი რაღაცები აკეთოთ, აი ჩვენი პროგრამა, ჩაშენებული ჩვენი პროგრამული უზრუნყოფის მეშვეობით რა. და ზუსტად აი ეს არის, ანუ Liberty Bank-ის პროექტები, შემდეგი პროდუქტი რაც ახლა გვაქვს, ეს არის ამავე call center-ის სისტემაში ჩაშენებული ვიდეო ბანკირის პროდუქტი, ანუ აქ უკვე მარტო ტელეფონის სესიით კი არა, ამათ ვებგვერდზე განთავსებული ვიდეო ჩანართის მეშვეობით, აი პერსონალური ბანკინგი განსაუბრებათ, აი მეორე მხარეს ოპერატორ Cisco's ოპერატორის სახით რა. და უკვე ვიზუალური კონტაქტი გვაქვს ერთმანეთთან და ესეც ძალიან საჭირო არის. მაგალითად Facebook ბანკის Facebook გვერდზე მოწერილი კლიენტის მიერ მოწერილიც შემოყვავს უკვე Cisco's კონტაქტ ცენტრში ამ პროდუქტით და ისევ
სისკოსში მომუშავე კოლცენტრის აგენტი ოპერატორი ეხმარება კლიენტს და ასე შემდეგ. ანუ რეალურად არის რეალური ინტეგრაციის პროექტები ამ შემთხვევაში ერთ სამნიშნულო ვენდორის გადაწყვეტილების სისკოს კონტაქტ ცენტრიზე დაყრდნობით. ნა ჩვენ შეკითხვა შემოგვივიდა და ნინო თარხოვიძე კითხულობს, რომ ონბორდს დისტანციურად როგორ აკეთებენო, აქამდე როგორც ვიცი რეგულაცია არ იყო შესაბამისია. კი ბატონო, ანუ ონბორდინგი ხორციელდება იდეაში, მოდი ასე ვთქვათ, ეროვნულ ბანკთან გავლილი რეგულაციის საფუძველზე. პირველი სტეპი არის, რა თქმა უნდა, ნებართვის აღება რეალურად ამ კლიენტის რაღაც მონაცემების გადამოწმების და შენახვის საფუძველზე. სკანერდება ეს დოკუმენტი, QR კოდით ამოკითხვა, შენახვა ხდება და მეორე ხდება ეს სტეპი, ანუ სამოქალაქო რეესტრში გადამოწმება და ასე შემდეგ სამბულჯაში ანგარიში ეხსნება კლიენტს და ნუ შესაბამისი SMS-ებით და დასტურებით და ასე შემდეგ დაახლოებით 4 წუთიანი პროცესი არის ონბორდინგის. გიგა, უბრალოდ ენაზე ანგარიშის გახსნა რა კლიენტისთვის, ხო? გიგა, როგორც შენ ახსენებ, ზოგადად აი ამ პროექტში, რომელიც თქვენ გააკეთეთ, შესაძლებელია სოციალური მედიიდან ჩართვა, ანუ სოციალური მედიიდან შემოსული კონკრეტული ლიდების დაგენერირება და ამის ცისკოს ოპერატორთან გადამისამართება. არის, აქვს თუ არა პროგრამას, რომელიც თქვენ შექმნით, იგივე ფუნქცია სხვა ჩეთის წყაროებიდან, მაგალითად Viber-ო ავიღოთ, WhatsApp-ო ავიღოთ, ან Web-გვერდზე ხშირად არის ხოლმე შეკითხვები დასმული, ანუ ამასაც თუ აერთიანებს თუ მხოლოდ Facebook-ზე, ანუ კი, ანუ ერთ-ერთი ჩვენი პროდუქტი არის, ანუ აგრეთვე სისკოსთვის რეალიზებული, ეს არის სოციალური კონექტორების პროდუქტი, რაც გულისხმობს, რომ ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი ჩვენთვის ცნობილი საკომუნიკაციო საშუალებები, მოდი ასე ვთქვათ, სოციალური არხები, ანუ Facebook Messenger-ი, Viber-ი, WhatsApp-ი, აგერ Telegram-ი გავუკეთეთ უზბეკურ კომპანიას, Telegram-ის არხიც და რა თქმა უნდა, აი Web-გვერდზე განთავსებული ჩატიც შემოუსვათ ეს ერთიან არხად თავისუფალ ოპერატორთან Cisco-ს კონტაქტ ცენტრში. ანუ ფაქტიურად კოლცენტრის ოპერატორი კი ხდება ვიზუალურად, რომელი არხიდან არის შემოსული, აი Facebook-იდან რო წეს, თუმცა ინსტრუმენტი მისი დახმარების ერთი, აი შაბლონი გაუგზავნოს მაგალითად ამ ნაწერის მის ავტორიზებულ ნომერზე, ან დააფიქსიროს მისი. და მე ხარია რა აღნიშნული პროდუქტი, ესეთი წარმატებული აღმოჩნდა, რომ არამარტო საქართველოში, არამედ სხვა ქვეყნებში დაც პოპულარობით სარგებლობს. უზბეკეთი ხო დაინტერესებული ამდანაც ვიცი ამ პროდუქტით. რა ეტაპზე ხართ? Ну, სამწუხაროდ ეს ის შემთხვევაა, როდესაც უკვე კორონამ ხელი შეგვიშალა ჯერჯერობით. რამე თუ იანვარში განხორციელდა, ანუ ამ შემთხვევაში ამ პროდუქტის განვითარება ну, ცოტა ახლო რეგიონის ქვეყნებში ხდება უკვე პარტნიორული ქსელით, კონკრეტულად ერთ-ერთი ინტეგრატორთან თანამშრომლობით, რომლის ბაზაზეც შეიქმნა ამ ჩვენი გადაწყვეტილების დემო პლატფორმა და უკვე ეს ინტეგრატორი, ანუ უზბეკური ინტეგრატორი მუშაობს თავიანთ კლიენტებთან, უკეთებს დემონსტრირებას და მათი sales არხებით იყიდება ეს პროდუქტი. ჯერჯერობით ძალიან კარგია ეს, რომ ქართული ინტელექტუალური რესურსი გაიგო ხდება საზღვარგარეთ, ეს ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან პოზიტიური რამაა, როდესაც ჩვენი ინტელექტუალური რესურსი ჩვენს ტექნოლოგიურ წინსულას და ჩვენს მიერ დაწერილ პროგრამებს სხვა ქვეყნებში გავყიდით და სხვა ქვეყნები იყიდიან. და რადგან ჩვენ უკვე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვართ უკვე ეთერში, 26 წუთი გავიდა, გარდა ამისა ინტერნეტმა, რომელიც დღეს ძალიან თაჭრთულად მუშაობს საქართველოში რაღაცა ტიპის პრობლემების შექმნა, ბოლო შეკითხვაზე გადავა და ამით ამოვწუროთ ჩვენ ლაივიც. მე მინდა შეგეკითხა ფლექსი არენას თუ შექმნ პროექტზე, რომელიც ბილეთების კითხვა გაკეთდა
ემსახურება დღეს კი არ არის დრო იმისა რომ საათხად წეულებებზე წავიდეთ ან დიდ მასობრივ კონცერტებში მივიღოთ მონაწილეობა მაგრამ მაინც საინტერესო პროექტია და მინდა რომ პოზიტივი დავამთავროთ რომ ალბათ ეს დრო წვალე გავა ფლექსი არენასთვის ტატრები პროდუქტის შესახებ ანუ ეს ის პროდუქტია თუ და კატეგორიზაციას რო უკეთებთ ხოლმე ანუ საგანმანათლებლო პროექტები ფინტექის პროექტები და სხვა სახალისო პროექტები ანუ ძალიან მნიშვნელოვანი სინატრიაში ну, технологиურად რთული პროექტი არის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის რა. გავიხსენოთ ყველამ აი ბარსელონა, მგონი სივილიას მატჩი, ხო, ანუ რა ხასიათებთ ხოლმე რა ესეთ პროექტებს, რომ აი ბილეთ ვენდორს არ დავახ. აი, როდესაც ბევრი ადამიანს უნდა ერთი და იგივე ივენტის ბილეთის ყიდვა და მოკლედ ყველა უკმაყოფილოა, ეს ჩელენჯი გვახსოვდა ყველას და აი ვნახოთ პირველი გამოცდა რეალურად. ამ პროექტმა გაიარა წლის დასაწყისში, ეხლა ნუ აქტიურად იყიდება ბილეთები One Republic-ის კონცერტზე, რომელიც სამწუხაროდ გადაიწია ოქტომბერში, მგონი 10 ოქტომბერს არის ეწვიეთ. 10 ოქტომბერს არის კი BCAG საიტი Plexi Arena და რა ვიცი შეაფასეთ, ანუ და მოგიწოდებთ რომ რეაქტიურად მოდი კი აი ამ პოზიტიური დავაცხოთ One Republic-ის კონცერტი იქნება 10 ოქტომბერს. ჩვენ უკვე აღარ ვიქნებით იზოლაციაში. ყველა წავალთ ერთად. ყველა წავალთ ერთად და რა თქმა უნდა Orient Logic-ის პროგრამისტების მიერ შექმნილ პროდუქტს ვიყიდით აი ამ ბილეთებს, რომელიც BCI წერტილი G აი ასე არის. ხო სწორად თქვი ეს BSA. BSA. მე საერთოდ. მოდი ამით დავთავროთ ჩვენი ლაივი. მადლობა მოგდოთ გიგა, ჩვენ ვისაუბრეთ იმ პროექტების შესახებ, რომელი პროექტებიც software development-ის გუნდმა განახორციელა. ჩვენ საბანკო მიმართულებით ხვალაც გავაგრძელებთ საუბარს. ერთ-ერთი ბანკის IT-ის მიმართულებს განსხვავდება სტომრად, თქვენი ჩვენი სტომარი იყო პროექტების მართვისა და ბიზნეს ანალიტიკის დეპარტამენტის დირექტორი Orient Logic-ში გიგა შობიტიძე. მე დაგემშვიდობები თქვენ ხვალამდე. ბოდიში გიხდით რომ ინტერნეტმა დღეს ასე აღვრია და ცნობილი გახდით რომ ხმარის მოდა და თავიდან შემოგერთებოდით. წარმატებებს გისურვებთ და ხვალ ზოგადად ასვენებს დღე, მაგრამ ჩვენ 8 საათზე ბავშვ შევიკრიბებით Orient Logic-ის page-ზე და ბავშვ მოგიყვებით ტექნოლოგიების შესახებ საინტერესო ინფორმაციას.